Hello sas Davi, მოგესალმებით. მეგობრებო, ისევ ოპენინგების სიებრცხელება მიმდინარეობს, როგორც იცით. გამოვიდა ახალი პრემიუმი, პირველი ოპენინგი გადავიდეთ ჩემს აკაუნტზე. თუ ჯერ არ გინახავთ, შეგიძლიათ ნახოთ აღწერაში, ლინკს მიუთითება აუცილებლად. ესე იგი, ამჯერად ვიმყოფებით აბასას აკაუნტზე, სადაც გვაქვს საკმაოდ ბლომად დაგროვილი ყუთები. ესე იგი, გადავხედოთ, 42 ცალი გვაქვს პრემიუმი, იმედია დაგვიყვანეს, 52 გვაქვს სახლი და 77 კლასი კრეიტი გვაქვს, მეგობრებო. სანამ ყურებას დაიწყებთ, არ დაგავიწყდეთ სტრიმის სულ მეშლება, ვიდეოს დალაიქება და არხის დასაბება, ნუ რა თქმა უნდა, თუ ჯერ არ დაგისაბსკრაიბებიათ ჩვენი არხი. რაც შეეხება, მოდი დავიწყოთ სახლი კრეიტებით, აი აქედან. ხო, სახლი კრეიტიც ახალია გამოსული სხვათა შორის და მინდა გითხრათ, რომ ამ სახლი კრეიტში რაც არის, ერთ-ერთ პრემიუმში იყო ეს ყველაფერი და ძალიან ცუდი, ალბათ იდეები აღარ აქვთ PUBG-ს დიზაინერებს, რომ ახალ ეს გინები შექმნან, იმიტომ რომ აი ეს AKM-ი, აი ეს ჩანთა და აი ეს ჩაფხუტი მე პირადად მაქვს და ეხა ბევრს კიდე რაღაცები გექნებათ აქიდან. აი ეს smoke-იც კი მაქვს. კარგი, დავიწყებ მე სახლი კრეიტებით და იმედია რამე ჯიგრულს დაგვიწყებს. ჯერჯერობით ისეთი არაფერი. აკაემი, მაგრამ დროებითი. ჩანთაც, მაგრამ დროებითი. ბანამ ისეთ ჩაფხუტიც. აკაემი ისევ დროებითი. ესეც დროებითი. ხოლოდან ხოლო დროებითები ჯერჯერობით. ჯანდაბა. კარგი, ერთი გარანტირებული ხო გქოს. ჯანთა, AKM-ი, ჩაფხუტი. ან ყველაფერი. ან ფეხსაცმელი, ნიღაბი, შარვალი, ესენი არ დააგდო არც მოკი. კაროჩი, ლეგენდარი რა. I'm really sorry. კი დაგვჩა 76%-ამდე კი ვართ ასული. ნეტა ავართ, აი ჯები არ ეყოფა, თორე ავიყვანდი 100-ამდე და მეორე რეგლი გარანტირებულიც იქნებოდა, მაგრამ 1700 ეჯი არ ეყოფა. კარგი. რა შეეხება, მოდი კლასიკი არ დაგვიმატა? კლასიკ კრეიტი დაგვიმატა თუ არა? კი, 2 ცალი დაგვიმატა პლუს. გენიერი. მოდი 61 შარვალი დავაგეთ, დანარჩენები აი ესენი გავუყიდოთ 4380 ბიპი. აქ ნახე, დაგროვილი ქონია 46. ა, ეხა რა გავხს ეს ფთები მანდიდან არის. რამდენ სილვერს დაუგროვებს? 2000 სილვერი აქვს უკვე. კარგი, გადავინაცოთ უკვე ამჯერად კლასიკზე. ჯერჯერობით არც ერთი ლეგენდარი არ გვაქვს და იმედია კლასიკი გაამართლებს. ნახოთ. ნახოთ, იმედი არის ყოველ შემთხვევაში. თან გარანტირებულები ისა შანსები არის, თან აი ეს შანსები არის, აი ძალიან საკმაოდ ბევრი რაღაცა. იმედი არ ამის დავაგდებთ, არ ვიცი, ნახოთ. ნახოთ წარმატებები. არ ქონდა და ქონდა. ბიჭო, რაც ეს ყუთების შეგროვება გამარტივდა, უფრო გართულდა რაღაცის ამოგდება. კაი, მოდი პრემიუმზე გადავიდეთ უცბად და მე დავუბრუნდეთ კლასიკ კრეიტს, რა, თორე ძალიან გააჩმახა. პრემიუმი გვაქვს, აქაც ათიანი უნდა გავუშვა, ისე არ ვიცი. ბრელოკი არ გვინდა ლიჟბი რა, ეს რაღაცა ფრინჯობა ბრელოკი არ დააგდო მე ხუთეზე. ეგ არის ჰორორიე. კარგია, შვენიერი სკინი. აჰა, ბრელოქს ჩავს, ეს ჩაფხუტის კაი გაასწორებდა. Ну ბრელოქს გავცდით, რაც თავარია, ეს დაიგდო. ეხა აი ამ 2-დან არის 3-დან არის 1-ი და იმედია ამ ზმანს დააქტებს. იმედი მაქვს. არა. თავი დააქტო. აი ეს სეტიც დააქტო, მაგრამ ქონდა ეს ყველაფერი.
კარგი. ჩემოვიტანოთ ტოტალ დანარჩენი და დაუბრუნდეთ ისევ კლასიკს. კლასიკ. Ну а чем ахებ გავაძროთ ყველაფერი. ესეც გავაძროთ. ესეც გავაძროთ და ესეც გავაძროთ. წავედი, შიშველი გვაქვს ხართ მოგვეცი რამე რა იქნება ერთი. ეხ ჩავიცვათ რამე რა. აღარ გავშიყო. Арашту да агдо холот. Оо, როგორციქნა. Первый легендарный, ну, идеяში პრემიუმებიანად მესამე легендари. Багискин ეს ექნება. Мშენიერია ძილს რაღაცა და რაღაცა ისროლა კლასიკმა რა. Вот и барам сатитаут гавхсна ту болос гавхсна магиец. Вот я эс давамтаврот премиум. Сами легендари гвакс укве. Ах киде ме 4 икрема гарантиребули чанта M16 да эс сети. Имедия чантас дагдэс, имиторо ძალიან момцонс эс чанта да чемс аккаунта самцхаро ту эс давахде. Вода имедия амбиц да укдэпт эха. Эха, чанта M16-ის სკინი. Ну, ორი იარაღის სკინი ამოვაგდეთ უკვე. გაუშვათ ბარემ ბოლომდე. გარანტირებულის გარეშე არის. 4 ლეგენდარი გამოვიდა საერთო ჯამში და ბოლო. ბოლო გაამართლებს ის. Silver-ს მოხდა. აუ, დაჟე ქუდი მოხდა, ბრატ, მადლობა. კაი, დაუბრუნდით ისევ, მოდი. აი აქ. კლასიკებს დავამთავროთ. დაგვიგდო მხოლოდ და მხოლოდ 4 ლეგენდარი. ეს არ ქონია თურმე, ეს დავაქდეთ ორჯერ, ეს დავაქდეთ. ეს ქუდი სამნაირი თავი დავუქდეთ. ეს ზედები დავაქდეთ 4 ცალი ახალი. იარაღები გვაქვს ახალი, 3 იარაღის კედი. ერთი M16 და სხვათა შორის M16-ის სკინი არ ქონდა, იდეაში გაუსწორდება წესით და რიგით. არც ამ იარაღზე არ ქონია სკინი, ამაზეც გაუსწორდება. და მესამე გვაქვს ტაფა. ტაფაზე კი ქონდა სკინები, მაგრამ ეს ამაზეც კი სკინია ტაფის. ესეც გაუსწორდება. იმის ასრით. მოკლედ, ნავი დიდად ერთი პარაშტიც. არ გაამართლა. აკრა დავაგდეთ, არაფერი. აუ ესაც ეს კინე იდეა და მე ვერა ესა ვერ და მე ვერა ვიღე ეს ხო ის იმიდან არ ქვია ივენტიდან. მოკლედ კიდევ ერთხელ ვი რამდენი პრემიუმი გახსენებთ დამიწერეთ კომენტარებში ხალხო აუცილებლად პლუს არ დაგავიწყოთ და ლაიქება აგერს აბაშას ID 46 91 91 34 34 17 და ჩიქინეთ ეს ჯიგარი ადამიანი, მადლობა ვინც უყურებთ ბოლომდე. მე რაღა თქმა უნდა, დიდი სიყვარულითა და მადლიერების გზნობით დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. სასტავი.